მოგესალმებით. დღეს პარლამენტი ნამდვილად იხილავს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხს, რომელიც ამ მოწვევის პარლამენტს განუხილავს. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ ფრაქცია რესპუბლიკელებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გამოხატოს საკუთარი პოზიცია წარმოდგენილ ინიციატივასთან დაკავშირებით. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ფრაქცია რესპუბლიკელებისთვის სწორედაც რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთმანეთისაგან გამიჯვნა და მათი უფლებამოსილებების მკაფიო ჩამოყალიბება იმისათვის, რომ დღეს აქ დასმული საკითხები დუბლირებასთან დაკავშირებით იყოს სრულყოფილად და ბოლომდე აღმოფხვრილი. დიახ, პრინციპულია ჩვენთვის ეს საკითხი, იმიტომ რომ სწორედ ჩვენს ფრაქციას ყავს ტოტალიტარული პოლიციური რეჟიმის შედეგად დაზარალებული ადამიანები, სწორედ ასეთი რეჟიმების მსხვერპლი ადამიანები და თუ ვინმე ჭეშმარიტად ესმის დღეს ეს საკითხი, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი არის სწორედ ფრაქცია რესპუბლიკელები. დიახ, არ შეიძლება დღეს დაეთანხმო ოპოზიციას იმაში, რომ თავისთავად ამ ორი უწყების ერთმანეთისაგან გამიჯვნა შეიძლება არაფრის მომცემი არ იყოს, როგორც თავის დროზე არაფრის მომცემი არ იყო თავისთავად ორი უწყების უშიშროების სამინისტროს შერწყმა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, თუმცა ეს არ იყო თავისთავად შერწყმა და ამ შერწყმის შედეგად ბევრი რამე დავინახეთ თუ როგორ განვითარდა ქვეყანაში. ასევე მინდა ვთქვა, რომ დიახ, მხოლოდ და მხოლოდ კანონის მიღება არ არის საკმარისი იმისათვის, რომ რეფორმის შედეგი იგრძნოს საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ. სწორედ ამიტომაც ჩვენ ინტენსიურად მუშაობდით წარმოდგენილ კანონპროექტზე და წარმოადგენთ ჩვენი მოსაზრებები ყველა იმ პრობლემასთან დაკავშირებით, რაც დღეს იყო აქ დასმული. დიახ, ჩვენც ვთვლით, რომ აუცილებელია სამსახურის უფროსის პასუხისგებლობა და ანგარიშვალდებულება პარლამენტის წინაშე იყოს ძალიან მაღალი და მას არ ჰქონდეს ფორმალური ხასიათი. და დიახ, ჩვენ ვართ კმაყოფილი იმით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა გაიზიარეს ჩვენი ეს პოზიციები და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ წარმოდგენილ დანარჩი ნათლად ჩანს, რომ თითქმის უმეტესობა შენიშნებისა გაიზიარა კანონპროექტის ინიციატორმა. და რა თქმა უნდა, ჩვენ ისევ აქტიურად ვიქნებით ჩართული ამ პროცესში მეორე მოსმენის ეტაპისათვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგი შეთანხმება ასევე კარგად აისახოს კონკრეტულად კანონპროექტში. და კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დასაწყისი რეფორმის და ჩვენ ძუგულწრფელად გულშემატკივრობთ ამ რეფორმას. მაგრამ არის ერთი საკითხი, რომელიც არ არის ბოლომდე გადაწყვეტილი და დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ გავახმოვანეთ შეკითხვის სახით ამ საკითხთან დაკავშირებით, გვაინტერესებდა კანონპროექტის ინიციატორის პოზიცია. დიახ, ეს ეხება უსაფრთხოების ოფიცრის ინსტიტუტს საქართველოში. მინდა გითხრათ, რომ საზოგადოებრივი უსაფრთხოების შესახებ კანონი მიღებული იქნა 1998 წლის 18 თებერვალს და იქ არის ესეთი დებულება. ჩვენთვის დღეს ახალი ამ თვალსაზრისით არავის არ წარმოუდგენია არაფერი. ეს დებულება ეს მუხლი შეიცვალა 5 ჯერ თუ 6 ჯერ მთელი თავისი არსებობის მანძილზე, მაგრამ ვერცერთ ხელისუფლებას ვერ ეყო ძალა, რომ უსაფრთხოების ოფიცრების ინსტიტუტზე ეთქვა უარი. დიახ, დღეს ჩვენ აქ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ მეტი ნაბიჯები გადავდგათ თავისუფლებისკენ და მოქალაქეთა უფლებების დაცვისაკენ. ამიტომ უნდა გვეყოს სითამამე სწორედ ამ პარლამენტში, სწორედ ამ მოწვევის პარლამენტში, სწორედ ამ მთავრობას, რომელიც რეალურად კარგ რეფორმას ახორციელებს და უფრო მეტი გაუკეთოთ ჩვენს მოქალაქეებს, ვიდრე ნებისმიერმა ჩვენად წინამორბედმა განახორციელა თავის დროზე. დიდი მადლობა.